19 საუკუნე ქართული საბავშვო ლიტერატურის ოქროს ხანაა. ბავშვებისთვის ცალკეულ ნაწარმოებებს ქმნიან ილია ჭავჭავაძე, აკაკი წერეთელი, ვაჟა ფშაველა, იაკობ გოგებაშვილი. რეალიზმის ლიტერატურულ ტრადიციას უშუალოდ შემდეგ ეკატერინე გაბაშვილი, სოფრომ გალობლიშვილი, ნიკო ლომოური აგრძელებენ. მათ შორის ეკატერინე გაბაშვილი მნიშვნელოვანი და გამორჩეული სახელია. მის სახელს არაერთი ცნობილი და ძალიან საინტერესო საბავშვო მოთხრობა უკავშირდება. გარდა მწერლობისა, ეკატერინე გაბაშვილი გახლავთ საზოგადო მოღვაწე და სიტყვითა თუ საქმით ემსახურებოდა არამხოლოდ აღზრდასა და განათლებას მომავალი თაობისა, არამედ ატროფირებული ნაციონალური იდენტობის აღორძინებას. მისი თაოსნობით შეიქმნა სამრევლო სკოლები, დაარსდა ჭაკერვის სასწავლებელი ქალებისთვის. იგი მონაწილეობას იღებდა ქალების მიერ ორგანიზებულ ღონისძიებებში. სწორედ ამ პერიოდში, 19 საუკუნის 80-იან წლებში, იქმნება პირველი ქართული საბავშვო ჟურნალები, როგორებიცაა „ჯეჯილი“, „ნაკადული“, „ნობათი“ და ქალი ავტორების წვლილი მათ დაარსებასა და განვითარებაში საკმაოდ დიდია. ეკატერინე გაბაშვილის სახელს უკავშირდება ქართულ ლიტერატურაში ნოველისა და მინიატურის ჟანრის აღორძინება. განსაკუთრებულია მისი წერის სტილიც. მის მოთხრობებს აერთიანებს ჰუმანისტური იდეები, ჩაგვრისა და უსამართლობის მწვავე კრიტიკა და ხსნის იმედი. უმაღლესი შეფასება დაიმსახურა მისმა პირველივე მოთხრობამ, რომელიც 1885 წელს გამოქვეყნდა სათაურით „საახალწლო ფეშქაში“. ეს შეფასება იაკობ გოგებაშვილმა მისცა ამ მოთხრობას. მოთხრობაში მოიპოვება არაერთი ღირსება, რომელიც ძვირფას ნაწარმოებად ხდის ავტორის ნაწერსა. „სუბუქი კილო“, „ცოცხალი მიმდინარეობა“, „აზრებისა“ და „მშვენიერი ქართული ენა“ შეადგენს უმთავრეს ღირსებას საახალწლო ფეშქაშისასაც. უკანასკნელი ღირსება მეტადრე ფრიად შესანიშნავია. პატივცემული ავტორი ჩვენი საუკეთესო მწერლებისავით ყოველთვის ფიქრობს ქართულ ენაზე და ამიტომ მისი სამწერლო ენა წმინდა ქართულია, როგორც ლექსიკონით, ისე სიტყვების დაკავშირებით, შეთანხმებითა და კონსტრუქციით. თითქმის ვერ შეხვდებით ვერც ამ მოთხრობაში და ვერც სხვებში იმისთანა გამოხატულებასა, რომელსაც რუსულიდან თარგმანის კვალი ეტყობოდეს, მაშინ, როდესაც თვითონ იჭერესი ჩვენი ლიტერატორები, მაგალითად ყაზბეგი, ყოველთვის ვერ იშორებენ თავიდან რუსიციზმებსა და ამით აშკარად ამხილებენ იმ სამწუხარო ფაქტსა, რომ ისინი ხშირად ჯერ რუსულად ფიქრობენ და შემდეგ ქართულად თარგმნიან თავიანთ აზრებსა. არამხოლოდ საქართველოში, მსოფლიოშიც საბავშვო ლიტერატურას ხშირად ქალების სახელს უკავშირებენ ხოლმე. არსებობს მოსაზრება, რომ საბავშვო ლიტერატურა ძირითადი ლიტერატურული პროცესის მარგინალური შენაკადია და ეს შესაძლოა იმიტომ, რომ თავად ქალები იყვნენ სოციუმის უჩინარი და მარგინალური წევრები. თუმცა სხვა ახსნის თანახმად, ქალი ეს იყო დედაც, მასწავლებელიც, რომელიც პირველდაწყებით განათლებას აძლევდა ბავშვს ოჯახში და შესაბამისად ის იყო ერთგვარი მედიუმი, რომელიც გადასცემდა უკვე არსებულს, ტრადიციულ ღირებულებებს, წარსულს, ენას, კულტურას, ბავშვს, მომავალ თაობას და შესაბამისად მათ სახელს დაუკავშირდა პირველი საბავშვო ლიტერატურული ნამუშევრებიც. თუმცა 19 საუკუნეში, როდესაც ფემინისტური მოძრაობა აქტიურდება და ქალების სოციალური როლი მკვეთრად იზრდება, ისინი არსებენ სალონებს, აქტიურად იღებენ მონაწილეობას საზოგადოებრივ საქმიანობაში, არსებენ სკოლებს უკვე ფორმალური განათლების კუთხითაც ჩაერთვებიან და შესაბამისად საბავშვო ლიტერატურაც მეტად და მეტად ცენტრალური ხდება. გაბაშვილის ნაწარმოებებში ხშირად ძალიან მკვეთრად ისმის ქალების ხმა. ფაქტობრივად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს ერთ-ერთი მწერალია, რომელთა მოთხრობებში აქტიურად ჩნდებიან აქამდე მარგინალური ქალი და გოგო პერსონაჟები. უბრალოდ რომ გადავხედოთ ეკატერინე გაბაშვილის მოთხრობათა სათაურებს, რომლებიც როგორც წესი არის ხოლმე მინიშნება მთავარ პერსონაჟზე, ძალიან ბევრ ქალ პერსონაჟს შევამჩნევთ, როგორებიც არის თინას ლეკური, მაგდანას ლურჯა, ბებია კატო და ასე შემდეგ, და ეს ქალები ხშირად არიან შეჭიდებულნი უთანასწორობას, უსამართლობას. ისინი არიან მებრძოლები, მეამბოხეები, დაჩაგრულთა გამომსარჩლებლები და ასე შემდეგ. საზოგადოდ 19 საუკუნის საბავშვო მწერლობა ხშირად არასაბავშვო თემებს უფრო მეტად ეხება.
აქტუალური ხდება სოციალური თემები, სიდუხჭირე, გლეხკაცის ყოფა. ხალხოსნური მწერლობა დიდწილად არის დამოკიდებული სოციალურ და პოლიტიკურ კონტექსტზე. საკმარისია გავხსენოთ ეკატერინე გაბაშვილის მოთხრობა მაგდანას ლურჯა, რომელშიც წარმოდგენილია მაგდანა, ქვრივი ქალი, რომელიც იბრძვის უსამართლობის წინააღმდეგ, რომელიც მძიმე ფიზიკურ სამუშაოს ეწევა, პლუს ინახავს ოჯახს, შვილებს და ცდილობს, რომ სამართლიანობას მიაგნოს მეფის რუსეთის უსამართლო სასამართლოში. ადვილია დავინახოთ მსგავსება ილია ჭავჭავაძის ოთარან თქვისა და მაგდანას ლურჯას შორის. ორივე ქალი ქვრის გარდაცვალების შემდეგ ერთგვარ ჰიბრიდულ სტატუსს შეიძენენ. ისინი არიან ოჯახის მარჩენალიც და პარალელურად უსამართლობასთან მებრძოლი ქალებიც. თან ამავე დროს შენარჩუნებულია მონუმენტური სახე დედისა. მოთხრობაში მაგდანას ლურჯა ყველა ის დეტალია გათვალისწინებული, რომლითაც ტექსტი მიმზიდველი უნდა იყოს ბავშვი მკითხველისთვის. ეს არის ლაკონიური თხრობა, გაწელილი სცენების არარსებობა, მარტივი ლექსიკა, მოულოდნელი და ბედნიერი ფინალი. 1955 წელს თენგიზ აბულაძემ და რეზო ჩხეიძემ მოთხრობის მაგდანას ლურჯას მიხედვით ფილმი გადაიღეს, რომელმაც კანის საერთაშორისო ფესტივალზე მოკლემეტრაჟიანი ფილმებისთვის დაწესებული ოქროს პალმის რტო მოიპოვა. განსხვავებით მოთხრობისგან, ეკრანიზაციაში ფინალი შეცვლილია მოგეხსენებათ და მაგდანა ვირს ვერ დაიბრუნებს. აკაკი ბაქრაძის მოსაზრებით, შეცვლილი ფინალი შესაძლოა აიხსნას იმ ფაქტორით, რომ საბჭოთა რუსეთს სურდა მეფის რუსეთი წარმოედგინა როგორც უსამართლო და მჩაგვრელი სისტემა. შესაბამისად, პერსონაჟი სამართალს ვერ პოულობს ამ სისტემის ფარგლებში. თუმცა თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ფილმში აშკარად შეინიშნება ნეორეალისტური კინოს ტენდენციები, ეს გახლავთ უბრალო ადამიანების ცხოვრება, დრამატული სოციალური ფონი და ასე შემდეგ, შესაძლოა ასეთი ტრაგიკული ფინალი ამ დრამატიზმის გამძაფრებას ემსახურებოდეს. ქართულ სალიტერატურო კრიტიკაში აღნიშნულია, რომ ეკატერინე გაბაშვილი ხშირად ბედნიერი დასასრულით დააბოლოვებს ხოლმე საკმაოდ სულისშემძლელ და დრამატულ სიუჟეტებს. ეს შეიძლება იმით იყოს განპირობებული, რომ ბავშვი მკითხველი ადვილად ახერხებდა იდენტიფიკაციას გაჭირვებულ მთავარ პერსონაჟთან და შესაბამისად ასეთი ფინალი მათ იმედით განმსჭვალავდა, ვინაიდან ისედაც უწევდათ საკმაოდ ღარიბ და დუხჭირ ყოფაში ცხოვრება. გარდა ამისა, გასათვალისწინებელია ამერიკელი საბავშვო მწერლის პოლ ზინდელის აზრი, რომელიც ამბობს, რომ მნიშვნელოვანია მწერალმა, საბავშვო მწერალმა განსაკუთრებით გაითავისოს ის პასუხისმგებლობა, რომელიც მას აქვს. მიუხედავად ბედნიერი დასასრულებისა, ძალიან ბევრი მოთხრობა ეკატერინე გაბაშვილის გამოირჩევა ტრაგიკული ფინალით. სამართლიანობა აღუდგენელი რჩება, გმირი შეიძლება დამარცხდეს, ხშირად მოკვდეს კიდეც. ამგვარი ტრაგიკული სიუჟეტების სიუხვის მიზეზი, ვფიქრობთ, ისევ და ისევ სოციალურ კონტექსტში არის საძიებელი და გარდა ამისა, ვფიქრობთ, რომ ბავშვი უფრო მეტად აღვიძებდა ემპათიისა და თანაგანსდის უნარს. ამრიგად ლიტერატურა ასრულებდა თავის უმნიშვნელოვანეს ფუნქციას, გაეღვიძებინა მოზარდში ჰუმანისტური შეხედულებები, ჩამოეყალიბებინა ზოგად საკაცობრიო იდეები. იმავე ეპოქაში, მე-19 საუკუნეში, ევროპასა თუ ამერიკაში, დღევანდელისგან განსხვავებული წარმოდგენა ჰქონდათ ბავშვის ადგილზე საზოგადოებაში. უამრავი ბავშვი მუშაობდა ფაბრიკასა თუ ქარხნებში და ბავშვთა შრომა ჩვეულებრივად მიღებული რამ იყო. ირონიულია, რომ მაგალითად ინგლისში საბავშვო მწერლობის აყვავებასთან ერთად და ამის პარალელურად ძალიან ბევრი მოზარდი ზოგჯერ სიცოცხლის ფასადაც კი მუშაობდნენ ფაბრიკებში. რა ვითარება ამხრივ საქართველოში? საქართველოში ნელ-ნელა უფრო ძლიერდება ქალაქური ცხოვრება, ყალიბდება ახალი სოციალური ფენა, როგორიცაა ვაჭართა ფენა, უქმდება ბატონყმობა და ახალი სოციალური და კულტურული ურთიერთობები ყალიბდება. ქართულ ლიტერატურაში ვაჭართა სახე ძირითადად ჩაგვრასა და მომხვეჭელობას დაუკავშირდა. ისინი არერდებიან ბავშვთა შრომის გამოყენებასაც. ძალიან ხშირად სწორედ გამოარჩევენ ხოლმე ბავშვებს და უფრო ადვილად იბრიყვებენ მაგალითად უსინათლოებს, ობლებს, უმწეოებს. ბავშვები მუშაობენ ვაჭრებთან და სიტუაციები, რომლებიც აღწერილია ასეთ მოთხრობებში, უფრო მეტად დრამატულს ხდის იმ სხვაობას და იმ უთანასწორობას, რომელიც ამ სოციალურ ფენებს შორის წარმოიშვა. ამგვარი ვითარება აღწერილია ეკატერინე გაბაშვილის მოთხრობაში „უსინათლო ლექსო“. ლექსო 10 წლის ბიჭია, რომელსაც ოჯახი ყვავილმა გაუწყვიდა.
ბიძამ ლექსო ქალაქში ჩამოიყვანა და ვაჭარ დარჩოს მიაბარა, რათა მას ეზრუნა, ესწავლებინა მისთვის ჩონგურზე დაკვრა და ზოგადად ხელი შეეწყო მისი განვითარებისთვის და აღზრდისთვის, თუმცა მას არც კი გაუვლია გონებაში, თუ როგორ პირობებში შეიძლებოდა ლექსო რამდენიმე წლის შემდეგ აღმოჩენილიყო. როგორც უკვე აღნიშნეთ, ვაჭრები ძირითადად უგულოები და მომხვეჭელები არიან ხოლმე მე-19 საუკუნის ქართულ საბავშვო თუ არასაბავშვო ნაწარმოებებში. და სწორედ ასე ხდება უსინათლო ლექსოს შემთხვევაშიც. ვაჭარი დარჩო გადაწყვეტს, რომ ბავშვი სათავისოდ გამოიყენოს და მას ამუშავებს. ვაჭარი დარჩოსთვის უცხოა თანაგრძნობა, თუმცა ის ძალიან მარტივად სარგებლობს ლექსოს შრომით. სამაგიეროდ ღრმავდება ლექსოს განწირულობისა და მიტოვებულობის განცდა. მისთვის ქალაქი უცხო გარემოა. ამას ემატება ის, რომ ლექსოს თვალისჩინი არ აქვს და შესაბამისად ვითარება უფრო და უფრო დრამატული ხდება. აქ შეიძლება გაგვახსენდეს გერმანელი ფილოსოფოსის და სოციოლოგის გიორგ ზიმელის 1903 წელს გამოქვეყნებული ესე „დიდი ქალაქები და სულიერი ცხოვრება“, რომელშიც იგი წერს, რომ პატარა ქალაქისა და სოფლების მაცხოვრებლების ფსიქიკური ტიპი დიდად განსხვავდება დიდი ქალაქის ან სოფლის მაცხოვრებლის ფსიქიკური ტიპისგან. რამე თუ ამ უკანასკნელთათვის დამახასიათებელია გონებასა და გათვლაზე დამყარებული ურთიერთობები, ხოლო უფრო მცირე საზოგადოებისთვის ემოციურ კავშირებზე აგებული ურთიერთობები ფასობს. ზიმელის აზრით, ქალაქის ცხოვრების მწვავე ნევროტულობას, რომელიც შთაბეჭდილებების უწყვეტი და სწრაფი ცვალებადობითაა განპირობებული, მაცხოვრებლები გულგრილობას უპირისპირებენ. ინდივიდი არ რეაგირებს ყველაფერზე და ასე იცავს თავს, ზოგავს ენერგიას. თუმცა ამის გამო მან შეიძლება ერთნაირი გულგრილობით ჩაუაროს მაღაზიის ვიტრინასაც და წაქცეულ ადამიანსაც. სწორედ ამგვარი ვითარებაა დახატული მოთხრობაში უსინათლო ლექსო. მწერალს მოვლენები უკიდურესობამდე მიჰყავს. ლექსო სიკვდილის პირას არის, ფაქტობრივად გადარჩენის იმედი არ არის და დარჩოს შეეშინდება. ის სოფლიდან მოიხმობს ბიძას, ბიძა კი სოფელში დააბრუნებს ლექსოს. როგორც ხვდებით, მოთხრობა მთავრდება ბედნიერი ფინალით. ეს კიდევ ერთხელ შეგვახსენებს, რომ საბავშვო მოთხრობები ხშირად ზღაპრის ნარატოლოგიურ პრინციპზე აგებული და ამრიგად უფრო მეტად გასაგები და ახლობელია ბავშვებისთვის. ეკატერინე გაბაშვილის საბავშვო მოთხრობები ესთეტიკურად თუ სოფლმხედველობრივად რეალიზმის ლიტერატურული სკოლის წიაღშია ფორმირებული. ავტორი გასაგები ენით მარტივად აწვდის ლიბერალურ ჰუმანისტურ იდეებს ბავშვებს, თუმცა ეს არ არის ლიტერატურა მხოლოდ ბავშვებისთვის და პატარებისთვის. მათში ასახული სოციალური პრობლემები მეტად ახლობელი და გასაგები უნდა ყოფილიყო დიდებისთვისაც. გარდა ამისა, ეკატერინე გაბაშვილის მოთხრობებში ასახულია ფაქტობრივად ყველა ის ტენდენცია, რომელიც იმდროინდელი ევროპული საბავშვო ლიტერატურისთვის არის დამახასიათებელი. თუმცა ამას ემატება ეროვნული და სოციალური მოტივი, რითიც გამოირჩევა მე-19 საუკუნის საბავშვო თუ არასაბავშვო ქართული მხატვრული ლიტერატურა.